საიუბილეო თარიღი აღნიშნეს საქართველოდან შორს ავღანეთში. ბაგრამის საავიაციო ბაზაზე ქართულმა სამხედროებმა იზეიმეს. მე-11 ბატალიონის კაპელანმა ქართულ ეკლესიაში წირვალოცვა აღავლინა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებში დაღუპული გმირებისთვის პანაშვიდიც გადაიხადა. საზეიმო ღონისძიება კი სიმბოლური მარშით გაგრძელდა. გაიმართა საჩვენებელი სწავლებაც. ქართულმა სამხედროებმა სწრაფი რეაგირების დაშავებულების, პირველადი სამედიცინო დახმარებისა და ევაკუაციის ამოცანები შეასრულეს. ღონისძიებები მოიცავდა მარშს, საჩვენებელ სწავლებას ერთ-ერთ სექტორზე და სპორტულ ღონისძიებას. მარშზე მონაწილეობა მიიღო ქართველმა მშვიდობისმყოფელებმა და ასევე ამერიკელ საზღვაო ქვეითებმა. საჩვენებელი სწავლება მოიცავდა დაჭრილის ევაკუაციას სექტორიდან უახლოეს დაჭრილთა შეგროვების პუნქტში. სპორტული ღონისძიება ჩატარდა ფეხბურთში, მონაწილე გუნდებს გადაეცათ სიგელები და სხვადასხვა სასუქრები.